Kutaisi avtomobilis 88-ში თუ ჩამომსხმელ ქარხანაში აფეთქება მოხდა, რომელმაც შენობის კონსტრუქციის ნგრევა გამოიწვია. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით დაშავებულია 5 ადამიანი, რომლებიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებმა სამედიცინო ცენტრში გადაიყვანეს. ექიმის განცხადებით, სამივე მათგანს მსუბუქი დაზიანებები აქვს და ამ ეტაპზე შესაბამისი გამოკვლევები უტარდებათ. დაშავებულთა სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. Საშრაფო დახმარების ბრიგადების მიერ შემოყვანილი იქნა სამი დაზარალებული. სამივე მათგანს აღენიშნებათ მსუბუქი ხასიათის დაზიანებები, უტარდებათ გამოკვლევები და გამოკვლევების შემდეგ ჩაუტარდებათ შესაბამისი დახმარებები. უცხო სხეულის ფრაგმენტები აღენიშნებათ რბილ ქსოვილებში. ამ ეტაპისთვის არც ერთი მათგანი სტაციონარში მოთავსებას არ საჭიროებს. აფეთქების ზუსტი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია, ადგილზე სამართალდამცავი სტრუქტურის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. თინათინ სულაკაძე, ტელეკომპანია მეგატივისთვის.